Polomos სამზადებელი სამუშაოები ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისთვის ახალი თბილისი ასახვია დიღომში მდებარე კომპლექს, რომელიც დღეს აზეიმო ვითარებაში გაიხსნა. ადგილზე 4 სპორტული ბაზაა განთავსებული, სულ კი მასშტაბური შეჯიბრება 11 ობიექტზე გაიმართება. ახალგაზრდული ოლიმპიადა 26 ივლისს მიხეილ მესხის სტადიონიდან აიღებს სტარტს. Ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისათვის მზადება დასასრულს უახლოვდება. დიღმის ტერიტორიაზე დღეს კომპლექსი ახალი თბილისის საზეიმოდ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გახსნა. ახალი თბილისი სხვადასხვა სპორტულ კომპლექსს აერთიანებს, რომელიც ყველა საერთაშორისო სტანდარტის გათვალისწინებით აშენდა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო დიდი სპორტული ტრადიციების ქვეყანაა და ჩვენ მსოფლიოში სახელგანთქმული სპორტსმენები ყავს, ასეთი წარმომადგენლობითი საერთაშორისო სპორტული ღონისძიება საქართველოში არ შედარებულა მანამდე. ახალი თბილისის სპორტული კომპლექსი სრულად პასუხობს თანამედროვე სტანდარტებს. თავისი არქიტექტურით და შინაარსით ეს კომპლექსი მართლაც მნიშვნელოვანი განაცხადი არის და წარმატებული ნაბიჯი ქართული სპორტისთვის. პირველად პროექტში, რომელიც იყო წარდგენილი ევროპის ოლიმპიურ კომიტეტში, ფაქტიურად ძირითადად ხდებოდა გასხვისებული და კერძო საკუთრებაში არსებული ობიექტების რეაბილიტაცია და ამ შემთხვევაში 2015-ის ოლიმპიური ფესტივალის ჩატარების შემდგომ ქვეყანაში არჩებოდა არაფერი. მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ 2015 თბილისი 2015 რაც შეიძლება მაქსიმუმი დაეტოვებია ქვეყნისთვის და გადაწყდა ის, რომ აშენებულიყო აბსოლუტურად ახალი არენები და ყველა ყოფილიყო სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ და სახელმწიფო საკუთრებაში. საცურაო აუზით ანვარჯიშის არენა, ფრენბურთის ორი დარბაზი და მძლეოსნობის ახალი სტადიონი. პრემიერ-მინისტრმა ყველა ობიექტი მოინახულა, სადაც სპორტსმენებმა საჩვენებელი ვარჯიში გამართეს. როგორც საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელები აცხადებენ, თბილისის ახალი სპორტული დარბაზები რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესოა და ის ქართული სპორტის განვითარებას ხელს შეუწყობს. ეს იქნება ისეთი აუზი, რომელსაც სადაც შეგვიძლია ჩატარება ნებისმიერი ევროპის თუ მსოფლიო ჩემპიონატის საერთაშორისო ტურნირის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი წარმოწყება არის ამ ეს აუზი უნდა იყოს იმის დასაბამი, რომ დაიწყოს ნელ-ნელა ყველა რეგიონში, ყველა რაიონში ესეთი ტიპის აუზების შენებლობა. დღეს ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ აი ესეთი დონის ევროპული დონის სპორტული კომპლექსი გაგვაჩნია. ეს არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენ უკვე გაორმაგებული, გაასმაგებული ძალით უნდა ვივარჯიშოთ და დავდოთ ახალი შედეგები. ახალი თბილისის ტერიტორიაზე მდებარეობს სასტუმრო, სადაც მომავალში ქართველი და უცხოელი სპორტსმენები შეკრებებს გაივლიან. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ტერიტორიას აქვს ეკონომიკური პოტენციალი, რაც ქალაქის მოსახლეობის საცხოვრებელ პირობებს გააუმჯობესებს. ახალი თბილისის გახსნის ცერემონიალზე ასევე ოლიმპიური ქანდაკების პრეზენტაცია მოეწყო, რომელიც ლევან ვარდოსანიძეს ეკუთვნის. თემატურათაც დეკორატიულ სტილში გადავწყვიტე ქანდაკება, რაც თავარი სიმბოლიკა გამოვიყენე ოლიმპიური და ესე იგი იმედი მაქვს, რომ აი ჩვენ სპორტსმენებს ეს რაღაც უფრო დიდ სტიმულს მისცემს. აი ეს ობიექტები ჩადგამ სპორტში სპორტისტვის, ახალგაზრდობისთვის და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ახალგაზრდები მეტნი მოვიდეს, მეტმა აივარიშოს, მოწვიდოთ ქუჩას და ჯანმრთელი ახალგაზრდები ყავდეს. თბილისი ევროპის ახალგაზრდულ ფესტივალს 26 ივლისიდან 1 აგვისტომდე უმასპინძლებს. შეჯიბრში მონაწილეობას 13-დან 18 წლამდე ასაკის ევროპის 50 ქვეყნის 4000-მდე სპორტსმენი მიიღებს. გამარჯვებულები სპორტის 9 სახეობაში გამოვლინდებიან.